მე და სამიზის განმავლობაში ვემსახურებოდი ჩემს სამშობლოს, ჩემს სამშობლოს დემოკრატიულ განვითარებას და თქვენ ვერ დამაწერებთ მაგიარებს. მე როცა დავდებდი ხელისუფლებას ვაკრიტიკებდი პროფესიულად და ისინი დამსდევდნენ დღის ხამით მოსვენებას არმაძლებდნენ, თქვენ იმ ხელისუფლებასთან ინფორმებდით ჰექტრობით დღეს და საძოვრებს. მე მაინტერესებს, ბარონ შალვა, ერთი, რომ როცა მუშაობდით საერთაშორისო ორგანიზაციაში, როცა გასცემდით გრანტებს აკაურენჯევებზე, აიძულებდით თუ არა მათ, ითხოვდით თუ არა მათთან, რომ ემუშავათ მათ უცხო ქვეყნის ინტერესებისთვის, თქვენ გაიძულებდნენ თუ არა, რომ ემუშავათ უცხო ქვეყნის ინტერესებისთვის, იღებდით თუ არა შავფურს, და მეორე, როცა ნაციონალური მოძრაობა არავის არ ახარებდა თქვენივე სიტყვებით და ეხლა მას ეძახით, რაც ეძახით, ისა ომის პარტიას, ხო? თქვენ როგორ გაიფორმეთ ამ ხელა ქონება? თქვენ კანონი დაარღვიეთ, საგადასახადო კოდექსი დაარღვიეთ, ერთლა რაც შეიძინეთ 20 ჰექტარი ტყე და სახნავსათესი კახეთში, ალაგისპირზე, ერთლა რაც. რატომ არ გააფორმეთ, ბატონო შალვა? ჩუქება და რატომ არ გადაიხადა შესაბამისი გადასახადები? რატომ შეიძლება ერთხელ ეს კრიმინალია ბატონო შალვა რაც აიქნა? შეიძლება ადეშული კრიმინალია, შეიძლება ადეშული შექმნა სისტემა. მე ვიყავი ადამიანი, რომელიც საჭიროების დაწესებულებში დადიოდა პატიმრებთან ბატონო შალვა და აშუქებდა მათ მდგომარეობას. თქვენ მაშინ არ სადაიყავთ. მე ვიყავი ადამიანი, რომელსაც კუდის სპეციალისტები და დაკვეობდნენ და არაძლებდნენ თავის საცხოვრებელ საშუალებას. თქვენ მაშინ ძალიან კარგად ცხოვრობდით, არ სადაიყავთ. ეხლა მე ვარ ნაციონალური მოძრაობის, რა ქვია მაგას, რაღაცა რუსული ინტერესების გამტარი, ამას ხოლაპარაკობთ. ეს არის ღალატი. ეს ქვეყანა თქვენ მიყავთ რუსეთისკენ ამ კანონით. ეს არის ღალატი. თქვენ პირადად ამ დოკუმენტით ჩადენილი გაქვთ სისხლის სამართლის დანაშაული და დადგება დრო აუცილებლად და თქვენ საქმეს გამოიძიებს პროკურატურები, რომ თქვენ დამალეთ გადასახადები. თქვენ რომ ამას იყენებთ ისე, რომ საჭიროა თქვენ რუსული კანონის მიღება, ამ ბოდიში რა არა, ნუ ვიპასუხებთ მე, იმიტომ რომ ჯერ არ დაგვიწოდებია. ხო, ბატონო, მოკლედ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ, ხომ? მოდით მაშინ მე. მე და თქვენ შევთანხმდებით, იმიტომ რომ თქვენ ბატონო შალვა, ალბათონა ხო? მიიღა ქვეყანა რუსეთის ფართხალაზე ჩემოდნები, ჩემოდანი ფულებს როგორ დაარეგულირებთ? იპასუხებთ. ყველაფერს დიპასუხა. პრიმაკოვის ფონდი აქ როგორ აისახება? შემოდის რუსეთიდან ლეგალურად გული. თქვენ ლეგალურად შემოსულ კურსებით, იმიტომ რომ კი გინდათ გააუქმოთ არასამთავრობო ორგანიზაციები გამოთქვენ და პოლიტიკური პოზიცია და პოლიტიკური განცხადება. კი, თქვენ გამომიყვანეთ მე ჟურნალისტური სტანდარტიდან. თქვენმა ხელისუფლებამ მოახერხა ეს. ასლან აბაშიძემაც კი ვერ შეძლო.